ეს არის უგემრიელესი სნიკერსის ბლინები. გამომყვებით და ერთად მოვამზადოთ. დაგვჭირდება კრემ-ყველი 600 გრამი, შესქელებული რძე მოხარშული 200 გრამი და მიწის თხილი დაახლოებით 100 გრამი თავის გაფორმებით. მე ავიღე მოხალული, ცოტა მარილიანი, რომ გამოვიდეს გემრიელი. კოვზით კარგად ვცემოთ და დავუმატოთ კრემ-ყველს. მოვრიოთ, რომ მივიღოთ ერთგვაროვან მასას. ეხა დავიწყოთ აწყობა. ბლინის რეცეპტი შეგიძლია ნახოთ ჩემ არხზე წინა ვიდეოში. მიღებული მასა წაუსვათ ბლინს და შევახვიოთ, მივცეთ სასურველი ფორმა. მე მივეცი ასეთი ფორმები. ზევიდან წაუსვათ დამდნარი შოკოლადი. ეხლა კი გამოიწერეთ არხი მეგობრებო, დაალაიქეთ ეს ვიდეო. მოვაყაროთ ზევიდან მიწის თხილი და უგემრიელესი სნიკერსის ბლინები მზად არის. აუცილებლად მოამზადეთ მეგობრებო, დარწმუნებული ვარ ყველას მოგეწონებათ. ეხლა კი გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო.